Mogę Salmę być mega. Mogę Salmę. A chcesz ci jadam Jani Lurek. Więc chamem też tu się też. A jest, Antko my robisz się ty live się. Ja to bym miał robili, miał ale bał. Okay, minimum. Minimum ory melejane. A bo... Jaki się ma huidzara mi rekolda. Am dros tu gawo des ma huidzara. Isra. Tu gaqda sa tamasho. Ჩემი ხმა ხო კარგად ისმის რაღაც ისინი ქვემოდან და ზდძმაო როგორ ხარ ლამასო მე კარგად თქვენ რაღაცა ძიმე ლაივი იქნება გული მიქს ყველა შავებში როა და ყველა ამის პენკონტორი ყველა შავებია ეს თავის ამბავში ყველას კა რატო შენ იქნები ფერადი მე ვიქნები ძალიან თანამედროვე ძალიან Maria, can you hear? Hi, tell us about Chamza. Comment on our Instagram. Salut, live-ze, rasitsvam. O, rasitsvam da. Shaws are nam tu. Tkes plan bevri shavia. Ki, ktqvi da. Oba. Raz globobt. Ai, art. Amaz didi siva, amaz da ngupeliya ne. Amaz didi svasam shoblo. Amaz ну миყვარხარ სალომე სალომე კიდე ხო მაგარი ვეში ხარ სალომე ნუ ნანა მე ნახავ ხომ აზბური ხოლა ეხლა ლაივზე თუ ამიწვა მიკროფონი გამიჩიშეთ ეგრევე არკა დავახვე Саломе ხომა გახსენა ლაივი მოგიწყნაო მიშაული ვარ თავებს მიწყნის მიშოზე სამკვირას სამკვირა მე მომიწყნა ჩემს ლაპარაკში და ლაივით მომიწყნა ხა დიდი ამბავი არა უშავს რა არის რა არის რა ხდება ახალი წელია ხომ არ მოგეპოვება სამე ვინეს კომპიუტერი და პრინტერი რა ქონდეს იმიტომ რომ გოგოები არ არიან და ვერ გეჭდავს სიებს აუ არ იქ ნიუსში Nic tam nie usłyszałeś, nie usłyszałeś. Mega ura była już się warto i co to? Nie, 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 არაფერი არ შეცვლა ჩემში ის არის ისეთი ვარ უბრალოდ ნუ ხო რა ისე თარკილას შემიშვეს რა სხვაგს არ მაქ თავს ვიცავ მე არ ვუტევ თავს ვიცავ კეფცები აი რამდენი ხანი გჭირდებოდა ამის თავს უნდა გადაყო კიდე რა აქ რა მე კიდე გასაგებელი არა აი ეს კიდე მეგდოს კი დავას რა გინდა ჩემასიცოც ხლა გადაგა რა გადაგა მე რა გავაკეთე ხან ახლა თუ ძური ვარ ნა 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 მაქსიმეს მაგერად დავიღო მე არა სულ არასრულებს არა პირიქი და პირამ ვიქტორია ნიჩის სან ექსპრომტია. ნუ ნიცხა 3300 რაღაც რაღაც. აა ზარაყვე ნეგატივი ცავსა გოგოაო, არა. არა. მე კიდე რა ძალიან.
დრო ყველაფერს კურნალია, მართლა ოღონდ. დრო ყველაფერს გამოაშკარავს, მე მჯერა ბუმერა. მადლობა საუბრუნა. კარმა ყველას მიხედავს თავის დროს. არ მიყვარს სამოგეროს გადახდა, ველოდები ხოლმე. ნაბ მომენტს რო. აი მე, დამეჭიმა გოგო. აბა გამიღე დიდი ბირი. აბა მოვიდე მოვიდე. ბუტა. როგორ დამეჭიმე გოგო გეკონება ის. გოგო ბატონს გიკეთებ. აბუჩიში. მაგრამ არ მოკლია. აი ნახე. აურალამაზია. ნახე, აი ეს ესე იქნება. ეს წინ დალალები. აურა. დალალები, შმალალები და ის გიდაგჭირდება ხა ლაივში რო არიყო გეტყოდათ. ამეთქი. მე კაი ვიდეოს გადაგიღე, თქვი რამე. ამეთქი. აუ ძალიან მომწონს. აუ აი ამას ისინი როგორ მოუხდა და რაღაც. ეგ ანუ და ვიყიდო რა ვიარ დაჭიროდი არა დროს და. ესეთი მაგარი გოგო რო ხარ და სულ რო გამიკეთებ ხოლმე ესეთ ბარცხნე. გოგო რაღაც ხოლში. პუდრი ჩაკიყრებოდა. აი დახუჭა. ჩაკიმინი შეგაფარა. არა ნანებო. არა მე ყველაფერი მენანება შენთვის. ყველაფერში დადებით ხარ ეს ესე. უნდა მოძებ. ნუ აი ედა სიყვარული მეტი კი არაფერი. მამა რატო მოყედები. დროიწოდე არ დაჩერდება. დიას. ხოდა ჩემი ფუნჯები. შენი ფუნჯები გზაშია და შემდეგ დაბადების დღეზე იქნება ჯერ. მომიტანე ფუნჯები, ალერგია. ჯერ ჩემი დაბადების დღე მოდის და ნახოთ რა იმაჭონ. სექტემბერში? სექტემბერში? ხა. 5 სექტემბერს. მე დაბადების დაბადების დღეა შენი მართლა. უკვე იყო. ხო, ა დაბადილი ხო? ვერ მოხვედი, იმიტომ რომ პრაიმ ჰაუსში ეგდე. კი, ხალი ვიცი. აუ ვიცი, ნახოთ, ნახოთ. ხო, შეიძლება რა. დიას როგორ გავარდე დღეს? ეხა დღეს როგორ გავარდე? ა პროექტი დატოვა დიასა. და მე შეიძლება ჩემი გუგული ველად გახონდეს ნიავსო. დიასას მხრიდან. აბა ჩაგაქვესკნელე? მე ცხუჩი მაქვს ვაგე. ოი ბერალამაზი, რალამაზი რა გაიარე, რალამაზი. მორჩა? რანათელი მზეა. ვიშველი. იმიტომ რომ დღეს კი ვიკონს. ნაბადები. მე ვიკონებ სხვა ერთი წუთი. აა. კი ვიკონ. ესეთი დამაჯერებელი ვარ. აა, ხედავ. აი, ხედავ. დროიცოდე არ გაჩერდება. ერთი წუთი ხო, დაიცოდე თუ ეს არის თმის რამოდენიმე დეტალი. ისინი რო კიდია. ბაზარში ძახოლი. მე არსებობს ესეთი ორი რაღაც. ეხა მე კი დავილაგებ მაგ ყველაფერს და. იცი რა ქნა. მე რომ მეტყვი TikTok-ი, TikTok-ზე გავიღოთო. ამას გადაუღე უკმიდან ეს ფოტო. და დადებ ინტერესზე, იმიტომ რომ მეორე ამისი არ მოგესალმებით. მეგობრებო, აი იცნობდეთ კივი ყვარი აქ ყველაფერი. ნიჭიერი გინდა, პრაიმ ჰაუსი გინდა, TikTok-ები, ინტერვიუები. აა ყველაფერი. არა, ხა გულიმღერის. აი, ერთი წუთი მე თვით გვაჩვენე შენი ხმა შეხების ლიგა, ნიჭიერი, პრაიმ ჰაუსი კიდე რა არის, რა ფრენტი. აუ, რამდენი ლიგა? მე 12 გადაცემა, მე 12 გადაცემა. ხო, აბანა. შენი ენერგია მომწონს. იჩები და სალო, აბა სახის კონტური მიზანი ძალიან. მე ხო იცი. გოგო, ჩემი გოგორი ვღარიო. ისა ყელზეც უნდა წე მე რა და დამავიწ ხ. ეხა. აუ, ზალამაზია. დროიტები არ გაჩერდება. თოზა დაგისვას პიპი. თოზა? ა? თან არ უჭრელდე თქო. ხო, რავი რა, არ ვიცი. ხო. და ისა გოგო მოდენა. აუ გოლი. კი, ხო, ხო. ძაა, კი.
შენ შეშინდები შენო დაიღები შენო დაიღები დრომობა ამას გაიგებ მალე გავიწრები მე ამას გვირდები ამას გადავაფერდები სულ ერთად მიქნები და მუსიკა მოვა დრო მიდაკავს ვიკი გვანახეო, ვიკი წაგანიყო, შემოს უთმაზე არის, ახლა იქით ოთახში და დარარარარირა რომოვა და დაბრუნდება აუცაიდერები არიან დიასა, კრისტი და კესო კკდ გეიგოს ჯეზეც ნაა, მე მიაბს ლაივია, ჩვენ მომავალ პარტნიორთან ხალხს აი მე რა ვიცი ყველაფერი გაიგეს вообще ყველაფერი გაიგეს. აქ ისე და რა სასწაულია? კი, აბა. კივი ყარით ბაქ. ენგმი არა. ყველაფერი ისმოდა სა. სამი აღარ დაგეული, გიზემო თულავო, ეხლა რომ დავიწყებოთ ისე. რატომ აბა რო ვქნა, არ გავიდე? არ ვიცი, ძალიან ბევრი მოგინდომებია. აუ, ეხლა დაჯდა რა, გინდა ჩემთან რო ჯდება, მაშინ რატო აკეთებ ამ ყველას? მე მიკეთებ ამას. მინდა შენ გვაკა იმ ესეთი საჯგუფარი და სა საკონფლიქტო ხაი ხუიობი თან მითხარიე წინაზე რომ მოვჩი ყველაფერთან რომ ჩამოვედი აქ მე იქაფინო მინდოდა და გაპარულიო და მქვი აქ და მაგას არ უყოთ ეგე დამავიწყდა მე ხელმა დაგავიწყდეს აი ხთები დამავიწყდები არა შოს ფანტასტიკოა ის მაქს რაღაცა რუჯის სამბავი და წკაცკა პარაფი არის არა გემშვიდობები როგორ არის მე მივდივარ და არა თან გამოყოლეობდეს რომ დაგიბრუნდები და სადმე ხარ თუ დაბრუნდები სადმე ლაქშერული ცხოვრებისკენ თუ გავაპრინეთ ეს. ვაიმე კესო ეს ყოველი იყო გუშინ. მე ჩვენა. ეს შეიქმნა კესოს ჯგუფი რა. ხო და ეხა ფიქრობს რა დავარქვა სახელიო და მეთქი უნდა დაარქვა ეხა ყოველს თავისი ის აქვს რა რაღაცა ბულიანები, სინიესენი და კესომ უცებ იფიქრა იფიქრა კესოს ლაქშერები? აუ! აუ მეთქი არა როგორ მომერი სახელია კესოს ლაქშერები. ხალხო, თქვენი ვარაუდები მითხარით, აბა? Hello, Tom. Супопа, давай найди дос трахам, да ещё шин там. Там надо. А вы что? Ну, короче. Ха, могите, я снимусь. Ничего не замусули составлю там. Я как-то. Я как-то ничего. ვაი მე და კაგია. ბოსი თუ გიგაურია. და ხლობს სად არის? იქით იქნება უტავში, იქით არის ხო? მოდი, ლაივებში ვართ. მაგისთვის არ მოსული. თქვენ პრინტებზე? არა, რა პრინტებზე? ფორმებზე თუ? ფორმებზე, პრინტები და ანუ ვიფიქრეთ, რომ თეთ მაისურზე დაებეჭდა თუ არ იყიდებოდა. თუ გაყიდვაში რაც არის იმას აი დაკრებს ფორმა არ გინდა კაცო და წრილად ლაინერ მიწაკი ფაგუნდი და ბოლო მე დავასპოილე ეს დავასპოილე რომ აი შეიძლება აი ფარტისტემა არა არ შეიძლება ფორმები თუ გინდათ მოვიდა ფორმა ჩვენ ვფიქრებ თუ ეხლა არ იყიდება ეს ე გავაკეთებ გავარკვიო ჯერ თან რაოდენობები თუ აქვთ მაგდენი ოღონდ მითხარი ვის აქ რამდენს აქ მინის აქ თან საუბარი იყოს აქ მ. აი, კაია მოუხდა. ხო, იმიტომ რომ ისაა, მეცუდე. დახტე. ირადა. რაღაც ისმინდა სამი. აი, ხომ მე გიხსენებს. აუ, ლომაზი, ნახე. ეხა ქვემოდან ხამოვისვა. ზოგადად ისედაც ვიცოდით უკვე მივხვდით ფარტისტას. აა ფარტისტება გავიდა უკვე, აი მე მეკიდა დავასპოილე რომ მეთქი. მე რა ვიცი. აი ხედა ზამ. აა შეკრება ხო იყო რომ შეკრება. ნინი. აი. კი, მართალია. ხო, ფარტისტემატიკა მოკლედ აა.
მოგისვით ვალში. აა იგი ერთიც უნდა მოითმინო. ემოციურად. ხო, მოკეთვარც თემატიკა იქნება ეგ რა საფეხბურთო. და ჩვენე? ნახოთ აბა ნუ რას გაგვიკეთებს. გოგო ძან ყლაპა მაქვს თვალში. აბა დახუცები ცოტა ხანი ყლაპა ერთში. გოგო ის წვრილები აღარა მაგ და მიწაუში ჭაჭა. რა აგი მოიცოდი როგორ წვრილები და რა გინდა. აი ეს მშვიდს არის ხა? ეგ არ არის. ლაივი რომელზე და 11-ზე. მე ჩემი ძაღლისა და ის და სახლში დედა ჩემთან. აი ხედა ზემოთ მედი აი სხვა ფუნჯია და აღარ მოგისითქმი თვალებს. აი ესეც თავ თუ გინდა პატარა. აუ ჩაგეყარა მაინც? აქეთ. ჩაგეყარა მაინც? არა აქეთ არა. მე ჩვენი აბა. აქეთ ცოტა დამტება უნდა. კაი, აღარ დაგიმატებ თამანებით. აღარ დაგიმატებ. ეხლა ძაღლებისთან ყავს დედაჩემთან ყავს ახლა. მოდი, მე რო არ ვარ ხშირად მასთან ერთად. რა ძაღლი? სანდოპირი იერ. სანდოპირი. ყავს დედაჩემი, რომლის ხელშიც არის სანდ ბედნიერი. აბა მისი. ნატალი, ნატალი. ხო, აუ წაღან არ დამასრულებინეს. თქვენი ვარაუდები მითხარით, აბა. გოგოებს შორის არის ჩემი აზრით. თავარი. ხო, რა, თავარი და გადაწყვეტილება პროექტზე. ვისაც მეტიხვა ექნება ალბათ, ანა რა ვიცი. ხო, და აი ჩემთვის არის 50 ევროს და ვერც ვარაუდობ. ამიტომაც. დაკაი. დახუჭე თვალი, რომ არ შეგეყაროს, დახუჭე. დახუჭული კონდეს. კრისტის ა ყველა იმზადება. კრისტიც იმზადება მათ შორის. აა წამოვიდა უკვე ის, ნახე ვარაუდები. რა ყველა სხვადასხვა. კრისტი წავა ალბათ, კესო. კრისტის დატოვებენ. ხო, აი ყველა საქვს სხვადასხვა ისინი. მათ ჩვენი აბა იკითხარ ეს არის. წასმოვიდა. კრისტი როგორ გახდეს ხმის ლიდერი, მერე ნახეთ. მე მეკახდეს, ნაპოვნ როგორ გახდეს. ძან მიყარხარ შენ და ვიკის გულ შემეტკივებ და გადაიცი. არა. მადლობა. ამ ლაივს დავტოვებ, რა თქმა უნდა, დავასეიბებ არ წავშლი და კრისტის პროექტი კესო უნდა დარჩეს, კრისტის გარდება, დიესა ხმის ლიდერი ვერ გახდება. კესო რო გახდეს ხმის ლიდერი, როგორც მოხერხა პირადი ნახე, ნატალი. აი მე ჩემს ნახავ ნატალი, აი ესეთი ქაოსები ხდება, ალბათ კი გამიგებ ახლა და სიტუაცია მაგრამ ხვალ ვისვენებ მთერეთღე გარეთვარ, ამიტომ ხვალისთვის რო გაითვალის წე და მოგწყო ცოტა ხანში, კაი? შიგნიდან აი ეს ფერი ნატალი სიტუაცია შიგნიდან. ან შენ თვითონ წაის. კაი, წამისვენ. აა ეხა ნახეთ. დამათ. ცოტა დაგემენოს გეხოცები. გამენალე, ბანანალე. ვინა ატირა სალონი კაპანაძე პირდაპირ ეთერში? და რატომ აღარ გაიკეთებს მეიქაპს აღარასდროს? მასთან ვინ არის ის? არა, ზოგადად აღარასდროს. ტრამვას რო დაგიტოვებს. აბა. აი მე. მე ჩვენ ახლა ნახე რა ლამაზია, რას მერჩი. ჰა? არ ფსარ გერჩიგებთ. აი. Good. კოპარ. სალ გული მანახე ხო? მე ჩვენ მოდი. მოდი შენ თანახე გული და მე რა იმას გავაკეთე. ნუ ჩა.
ნახე პროსტა მოდი მოდი ლამაზი ხან მოდი მე ჩვენ ლამაზი ხან შეხობა ანუ ესეთი ეხლა ხო ნახე არა ეგეთები კი მინახავს მაგრამ ხო მე საინტერესო ისე მაპულინგებს ნახე რა რატო მაპულინგებს ვაი მე ეს ვისი ხმა მესმის ერთი დეტალი სათარი არის დაფუძნებია ჩასი არ არის სულ რო შავები ეცო თითები მაინც მოდი დახვიწე მანქანას უყურე ელა ძალიან საყარელი ხალხო სალონი მიყვარ უზამოდ მე ვიკი ვიკი მოდი დაგუქნი ახალ და წადი აი დაალამაზი ხარ ვიკი ვიკიკა არა სიცხამ ლაივზეო არ გეტყვით ანუ ჯინსის ორი უცვით ვამ რა კაი ამას გეტყვით ახლა როგორ აკიხსნათ ტოპია და ქვემოთ მინი იუბკა ეხა ხო ხოლმე მეგობრებო აი ხა ყველა მოვიხოთ ვაფშე აბა ხა ყველა მოვიხოთ მოკლედ ესე კი რა შეესაბ ფეისბუქის გვერდზე ანუ გავაზიარე კიდეც ფეისბუქის გვერდზე რომ ჩელენჯები მიმდინარეობს აი ეგ ვიდეო გთხოვთ რაც შეიძლება მეტი გაზიარება უნდა კონდეს რომ ეგ ჩელენჯი მოვიგოთ მიშოს ხათრით ისე უნდა მიშოს მოგება მაგ ჩელენჯის რომ აი გემუდარებით გთხოვთ 616 ადამიანია და აი გთხოვთ რომ რამდენი გაზიარებასაც მოახერხებთ აი იმდენი რომ გააზიაროთ ისე და ასევე უნდა გამოიწეროთ ჩემი გვერდი ინსტაგრამზე ხო გამოიწეროთ ასევე და ის რა ქვია და ხო იმას დავთაგავ ჩემ ფოტოებშიც რომ შეხვალთ მონიშნული მყავს მეიქაპ არტისტ ან მოა ხო და ის რა ქვია გეხვეწებით გააზიაროთ უნდა მოვიგოთ ეგ ჩენზე ლაივზე გამოაცხადებენ გამარჯვებულს ხოთ დამეხმარეთ რა ყველა ერთად სად არის ვა პრაიმ ჰაუსის გვერდზეებს ვიკი არის მთავარ იმაზე ფოტოთ ეს ვიდეო არა და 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 ხო ეგ არის ჩატში გაგზავნოთ შეიძლება ეგეც ითვლება ა მესენჯერში თუ გაუგ საკუთარ თავსაც რო გაუგზავნოთ ბევრჯერ ეგეც ითვლება მესენჯერში თავარი რო გაზიარდეს რა 74000 ში არის ხო ნელ-ნელა 74000 რა ხო და რა ცოტა იმით ანუ რა სიცხვინია რამე დიდი ისმენს იყოს ყაობა რა გული არ დამწყდეს გემუდარებით რა ხო მოგვეხმა მაჩვენოდი რა ლამაზია ანუ მადლობა აუ როგორ გიხდალო ხო მადლობა კესას ლაქშერები ეხა მე რაღაცა მინდოდა იგი სალომე ის არ შემოიყვან პროექტშიო არა ვერ შემოიყვან იმიტომ რომ ვერ მივაქცო ფიზიკურად ყურადღებას იქ საგიჟეთ აი ხედავთ პირველ სეზონში ხომ ყავდა შემოყვანილი და ვერ ვაქცევდი შესაბამის ყურადღებას. ან ვიკის უნდა მივხედო, მაშინ ან ჩემ თავს. ან ჩემ თავს ან ვიკის. აი ხედე ერთი. ხო დაუ ჩელენჯზე დამეხმარე. რა გაგვიგული გაზიარეთ. მიშო, აი ლაივშიც მოუწოდებ ხალხს, მეტი რა უქნა. მიშოს ხათრით, მეგობრებო, ისე უნდა. არა, მორჩა. მოგება, რა მორჩა? მორჩავს, რა 9-მდე იყო. დაიფიცე და რა რა ცოტა იმიც ხო ვიცხადა სალონიკო რა ცოტა სხვაობით წავაგეთ აი მენა მორჩა ხო ეხლა მე შენ უნდა დაგიხატო ლამაზი ტუჩი გულს გაჩვენებთ ისაც თუ მაგა გაგისვი აი მე უნდა წავაგეთ. ამას შეხედე. ამას უყურებს. აბა. 2000. 2000. 200. სალონი. ხუთი და აა ხადაო. აა ეს ერთი ლაივი ჩაგერთო სალონი კიდე. აი მე რომ ეჩხუბება რა. შენ მეჩხუბება რა. შენ სამი ფუტკოს გამომწეს ხო რო ეჩხუბებია. არა, არა, სწორს გიჩვენებს. 317000. ჩავასკროლე ვიდეო. ჩვენ?
შენ არ გადიხარ რეპეტიციასო? მე დრო არ მაქვს, ხო საქმეები მაქვს. ხოთა შორის აქვე გეტყვით, რომ სალომე არის ძალიან დაკავებული. აკეთებს რეკლამებს. არის ახლა პრაიმ ჰაუსის მონაწილე 20-ში. და პროექტისთვის ძალიან საინტერესო რო არ იყოს ჟიური, ისე არ დატოვა. შენთან ერთად შემომიშა. გადაუსვი. კარგად გადაუსვი. მიშა რო არ ყავდეს პროექტში, ანუ რაზე ვიცი, საერთოდ ვიცინებდით თუ არა, ან რაზე ვიცინებდით, მართლა არ ვიცი, აი გულწრფელად. ანუ რაც არ გადაწებული დღე იყო, საღამოს მიშას თავისო, სამთენი ადამიანი და მიშა მიდი. აუ ხო. და მიშასაც რო არ ეზანება ყომ, სულ დღეში 10 ჯერ აკეთებს ერთ და იგივე ადამიანების პაროდიას. აუ რა ნამას. იცი რა, აი ცოტა. აი ახლა უნდა კონტური კიდე გადაგიშო. გუშინ პარტა ისაა დასრულდა ილია დასრულდა ამ ხარ ამ რა საშინელი ხარისხით არის დადებული ჩემი TikTok-ი რა არის მარტინ მარტინ პრივეთ მარტინ ხო დასრულდა ჩემი ვეჭველი მომებრებული კერგა დასრულდა თუ არ დასრულდა სალომე მე სადაა უი მიოა ილია ჩა კრისტეს ადან ხო არის? დასრულდა, ანაღდა? ხო, აღარ ვიწვალოთ. არა, არა, არა. კრისტეს ადან. მე კოცნი. ფაშები. მე მინი წერზე ვიყავი. მე როგორ დასვენებული ხო? ძალიან დასვენებული ვარ ხო? ხა ხოდი კიდე ასე თუნდა ვიყავი. სადა? დადა, დადა. აბა ნახე, იქით აწია. რა ხდება ნიჭიერზე? ყველა ნიჭიერზე ხარ ფარტალებში ვარ გადაჭრილი. ეგა, თავარ. გავიდეს. აგაში. ხო, არ ვიცი, არ ვიცი, ესე თუ გააგრძელე ილია, მე შეიძლება პრობლემები მექმნება რა. გააჭრილი. გავიტყვი. არის კრისტეს ადამიანი. აუ, არა. კი, არა. მე თვითონ მე. აბა ნახე. აბა შეაფ აურა მაგარი. კრისტი სადარიო ვაი მე ვიცი იცვამენ ემზადები ა მე იქებს და მარა მე ხალის გასაკეთებელი ქონდა ხა სალომე აი ხელზე და შემი ფასეთ აბა როგორია მეტია ოს თარში რალამაზი გოგოები ხართო აუ მადლობა კი ნამდვილად გოგოები არის ეხლა მეორე რალამაზები შენ შედი მაგრამ საათ რეპეტიცია გოგო ნახევარზე ეხლა მე აი ერთი წუთი და ეხლა მე რა ჩავიცვა არ ჩავიცვა მაგრამ ეს მე და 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 მე და
აი მე ლაივში ვარ და გიხოთ არ დამწუხოთ. ლაივში ვარ მარიამ. მარიამ, ლაივში ვარ არ შემარცხვენო. მოდი მომიტრიალე, მოდი, მომი აი ესე მითხარი. აი მე, აი მე. კითხო ვარ შემარცხვენო. სადაა? აი იმენაცაც დავტოვებ საერთოდ. მე რა, მაგას უნდა და. მე ეწება რომ უნდა დილასა ამდგარი. დილა იყო დღე. კი. ეს ის ხრიდან. რეპეტიციებთ ლაივამ და რეპეტიციებთ გამოსვლებს რა, ვინ ვის მე გამოდის, საჯდება. და ასე შემდეგ რა ეგრევე. ხვალაც შე. არ დავიბნეთ, დავჯდეთ იქ სადაც არის ჩვენი ადგილი, დავპეტლიჩკდეთ. ეს მიკროფონები ხონა დავიმაგროთ და მაგებზე რეპეტიციებს თორე იმებს კი არ გავ ტექსტები კი არ გვა ხალხო მე ჩემ საზეპიროებიო საზეპიროებს დამაზეზე დავაზე მე მახსოვს ნალეიზა კი ვაი ვიქნება 11 საათზე გადამყვათ. მაგრამ ძალკე გადამყვა. ვсё, შემეცე. აი ეს მომენტი ასავარც მიგეხსა. აი აგერ არის ათხასა. აგერ არის ჩი ტუჩი. მოდი. დრო რა გორბა ვიდა. სანწავე. მოდი ვარ. მე არა. არის ბორისა იცე? ბორისას მაგურეკე და არ გადაგა. არ გადაგა. სამბილი ბიჭია. მე ლაივში ვარ, მეგობრებო, მაინც თუ რამეა იცოდე. ხო. 50-იანი რაღაც ცოტა 600-ად. მე მაუსვიდე 100-ასი განცოტა. ვაი მე. რეპეტიციაში. 13 ხო? ა თმა ხო? სალომე 150 გრამი გვა. აბა სალომე. ეს ალბათ ამას კარგი ნორმალი. ამას კაი მე რეალურად ვარ ხნე წამწავებს. ერთი წუთი მეცა. ელია შეგვიფესია. გადასარე. მე წავალ, ჩემზე კარგს ვიცი. მე წავალთან. ამ რა. აი, აკ. ა, პუდრია, თუ. მარიამისა და საკეთო. აი. მე ვიცი. ეკრა. სა. აი, წავედი და დავბრუნდები. აი. ანუ ეს იქ იყოს შეერთებული. მე თანამდებობა ლეგა. აი, მე. წავედი. მითხარი კიდევ მითხარი დერი დუ ჩაცმაც ვერ მოვასწარი არა უშავს რეპეტიციას გავივლით და მე რა ჩავიცმო შოკა გაგარჩა ამერე რაღაც დავალე ხარ უშკები და შემიძლია შემა შავარა გეტარე აი აქ TikTok-ები იღება. აუ ის თორე ხო. აი მე რა кай. კაია. სა кай. ამაზე ის იფიმონა მე მალავა. ეგ უნდა გადავა. აუ ეს ხო არ გადმოორთა. აი ამას ვიღებთ ახლა. არ გაიქცე. ხა მიდი. დანიშა. ხდება პროსტა ის რო არის აწესი როა.
არც ჩვენ არ ვიყარდით ეს კლასიკური ბადი არის ხო არა ეს რაღაცა ისეთი ხო ავეცი რა ამ აბა მაი დაბა ჩემ პეტრუშკა ძმაჯან. აი დაბა მომიცი. აბა დაბა. და ნე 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 მე ხედავ პეტალიჩკა და
აბა მე აურა კაი ეხა ნინის გაჩვენებთ ანუ თარაკაი შუქია კვირის ბოსი ქალიცეც რომელიც ულამაზესია აქედან ფოტო ამოჭერი ამოვჭრი მე მე დავსკრინო მე ანუ შუქი არის ისეთი ლამაზი რა ჭყიალებს ნახე როგორ ჭყიალებს If you wanna be my lover ეხა მე ახავა ყურდება ამას და აი ანუ ნუ ფარებით რა ეს რა გამოვიდნენ აკეთე მხარეს არ აქვს ხოტკიაკ ეს არ მეცნეო დაგიწყვეტა არ ხო რაღაც უნდა ჩავიდე და დროებით რაღაც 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 ხარ მიყვარხართ ხოდა რეპეტიციაზე მაინც არ შეიძლება ლაივზე ყოფნა და კოცნი ძალიან ბევრს და შევხვდებით მოკრედ რა მანამდე TikTok-ებს გადავიღებთ რაღაც და ლაივზე გვიყურეთ 11 საათზე იწყება ამ ლაივს არ წავშლი შევინახავ და შეგიძლიათ უყუროთ და ამოჭრეთ რაღაც რაღაცები არ მეკბინოთ ხო